რას ნიშნავს გაიდი, რომელიც მე შევქვენი? გუშინ დავდე ამაზე ვიდეო. ჩემო კარგებო, ძალიან ბევრი ადამიანი უამრავი შემიძლია ვთქვა, წერს თავის მდგომარეობას. მაქვს ასეთი და ასეთი კანი, ისეთი მდგომარეობა მაქვს, რა ვიხმარო დამეხმარეთ. ხო და ჩემო კარგებო, რა ვიხმარო დამეხმარეთ? ზუსტად ეს ყველაფერი რა უნდა იხმაროთ, აი კონკრეტულად თქვენზე მორგებულ სიტუაციაში შეგიძლიათ ნახოთ ამ გაიდებში. პირველი რა თქვენ უნდა გააკეთოთ, ამავე გაიდში დევს ტესტი, ეს არის წერილობითი ტესტი, ეს არ არის აპარატი რაღაცა წადით აიბანეთ იქ დაველოდოთ, იქ არის გამოკითხვა, რასაც თქვენ უნდა გაცეთ პასუხები და ბოლოში რა შედეგსაც მიიღებთ, მაგის მიხედვით იღებთ ჩემ შედგენილ ყოველდღიურ რუტინას. აი ეს არის ეს გაიდი. რადგანაც მე უკვე ვეღარ აუდივარ ამდენ ადამიანს, გადავწყვიტე, გავაკეთო ესეთი რაღაცა, ვისაც რა თქმა უნდა გჭირდებათ კონსულტაციები, რა თქმა უნდა ეს ჩემთან დარჩება, მაგრამ უბრალოდ იმის გამო რომ ყველა სამწუხაროდ ვეღარ ვიყვან, იმიტომ რომ მოემატა ხალხის რაოდენობა და მე კიდე რაღაც სხვა პროექტებშიც ვარ ჩართული ხოლმე, ამიტომაც გავაკეთე ეს გავაკეთე თქვენთვის, ვისაც ეს გჭირდებათ, შეიძინეთ და გამოიყენეთ. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი სიკეთე იქნება ამით კონკრეტულად თქვენთვის, რომ აღარ იტანჯოთ, აღარ ეძებოთ ChatGPT-ში, კითხოთ დაქალს და კითხოთ აფთიაქში კონსულტანტს. ეს ყველაფერი დაფუძნებულია ჩემს პრაქტიკაზე და ჩემს ცოდნაზე, რასაც მე ყოველდღიურად ვაწყდები. აი ეს ყველაფერი მაგ გათვალისწინებული და შეტანილი ამ გაიდებში. ვისაც გსურთ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამის შეძენა, მწერთ სიტყვა კანს პირად შეტყობინებებში, არა კომენტარებში. აბა ჩემო კარგებო, წარმატებული დღე, როგორც ყოველთვის ყველას ჩვენთაგანს.